Levan Samushia Gwertwe Bachla, Chuan Pirda Piretershi, Sotachnistin Rustavis, Metormet, Tatsa Bulebashi, Roche Sulida, Moina Hula, Nika Guaramia, Bato Levan, Mogesal Mabit, Madlobarom, Dagwitmet Dro, Da Upasukat Chuan Shakit Hop, Spiral Rikshit Hadia Guitari, Rogoraris, Nika Guaramia, Razeshet Gasaubari, Visit Kmat Chegizliet. Mogesal Mabit, Madoba Chapis. Შესაძლებლობის სათვის მაყურებელს მივესალმები. Ნუ მოვინახულე პოლიტპატიმარი ნიკა გვარამია. Ძალიან მხნეთ არის შემიძლია გითხრა საბრძოლო განწყობაზე. Უბრალოდ ერთადერთი რაზეც წუხილი გამოთქვა და ნერვიულობს ეს არის მისი შვილები თუ როგორ მდგომარეობაში არიან და როგორ მიიღებდნენ ამ ყველაფერს. Სხვა შემიძლია გითხრათ რომ ძალიან მხნედ არის მე გავაცანის სიტუაცია რაც ხდება გარეთ საზოგადოების ერთობა და მზაობა იმისა რომ დახმარება გაუწიონ მთავარ არხს ერთობა და მზაობა იმისა რომ კრიტიკული მედია საშუალებების ჩახშობის წინააღმდეგ გაილაშროს საზოგადოებამ ასევე ჩვენი დასავლელი პარტნიორების პოზიციები ნუ ქონდა ასტაგასტა გამოცვლა და საერთო ჯამში შემიძლია გითხრათ რომ ძალიან მხნედ ბრძოლისათვის განწყობილი არის და ძალიან მხნედ არის. კი ბატონო, შეგიძლიათ უფრო მეტი გითხრათ მის პირობებზე, როგორც ვიცით, მას ჯერჯერობით ტელევიზორი არ აქვს. სხვა არის იმოყოლა შეგიძლიათ. ვესაუბრე, ну, როგორც გაირკვა, რომ ტექნიკური პრობლემები რაღაც ეს ბარათის დამზადება და ასე შემდეგ პირდებიან რომ დღეისთვის ავარაუდოთ მოგვარდება და შემდგომ ექნება ტელევიზორის შეძენის შესაძლებლობა და ნუ ტელევიზია გიდასტურებთ არა აქვს სხვა მხრივ რა ვიცი რაც ციხეშია ესეთი პირობები სხვა მეტი რა სატელეფონო კომუნიკაციის უფლება როდიდან უნდა ჰქონდეს მას თუ ამის უფლება ეს უკვე საჯელახსულების დაწესებულებას უნდა მიმართონ და შემდგომ არის ეს სამარის პროცედურა რები და ნახოთ ამაზე მეტი დეტალის სამ შემთხვევაში მე დეტალებში ვერ შევალ. Ну ადამიანი გუშინ პოლიტპატიმრად აქციეს და ну ამასთან დაკავშირებით ალბათ შემდგომში მოხდება უფრო გარკვევა და ჩარგმავება. კი ბატონო, ბატონ ლევან ისაუბრეთ ალბათ როგორც უკვე თქვით გეგმებზე, შეგიძლიათ უფრო მეტი გითხრათ ოპოზიციის გეგმებზე. არა, ну გეგმებთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა ზოგადი ხასიათის საუბარი, მე უფრო ასე თქვა მოვიკითხე ადამიანი პოლიტპატიმარი და არაერთი პოლიტპატიმრის ინტერესები დამიცავს ჩემი საადვოკატო პრაქტიკის განმავლობაში და სამწუხაროა რომ ეს დღევანდელ საქართველოში ისე გრძელდება და გაათმაგები შემიძლია გითხრათ პოლიტიკური ბრძოლა პოლიტიკური მარცხაჯულების მეშვეობით ქართული სირცხვილის ხელისუფლებას ყველას მიმართა გამოცხადებული და ზოგადი ხასიათი სამ შემთხვევაში ისეთი რამე დეტალები კონკრეტიკისგან მეც ვერაფერს ვერ გეტყვით ზოგადი ხასიათის საკითხებზე განხილვა ბატონო აი პროტესტის ფორმებზე თუ იყო საუბარი იმიტომ რომ მამუკა ხაზარაძემ გუშინ ახსენა რომ ამ პარლამენტში დარჩენა ახლა კიდევ უფრო არასწორია ამ მიმართულებით თუ გქონიათ არა ნიკასთან ჩვენ რაღაცა ნიკასთან პარტიულ გეგმებზე და რომელი პარტია რას აპირებს და ან რაღაც ემასთან დაკავშირებით არ ქონია კონკრეტიკაზე საუბარი შემიძლია გითხრათ ამასთან დაკავშირებით საუბარი არ ქონია ჩვენ საუბარი ზოგადად ქონდა ზოგადად გუშინ თუ რა სიტუაცია იყო რა მოვლენები ვითარდებოდა საერთაშორისო საზოგადოების გამოხმაურება რა იყო ჩვენი მოქალაქეების გამოხმაურება რა იყო ამასთან დაკავშირებით ქონდა საუბარი ნუ გავაცანი ეგ სიტუაცია და ზოგადი მიმოხილვა და ზოგადად თემები საუბარი შემიძლია გითხრათ ჩვენ იყავით როგორც ადვოკატი ამ შემთხვევაში პენტენციურ დაწესებულებაში. იახ, მე ადვოკატი ვარ, მე ადვოკატი ვარ, ადვოკატი არ მე ზოგადად ადვოკატის სტატუსით. არა, როგორც ნიკა გვარამიას ადვოკატი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ორდერი გამოწერილი მაქვს ბუნებრივია და თუ კონკრეტულად პირს არიცავ, მისი ამ შემთხვევაში მისი ნახვის უფლება არ აქვს. მე ვარ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი და სარგებლობ ამ უფლებით ბუნებრივია როგორც ადვოკატი და კი ბატონო. კი, ბოლოს გითხარით ნიკა შეწყალების თემას თუ შეეხეთ, რადგან აქტუალურია ბოლო ორი დღე. ხო, რა შეეხება შეწყალების თემას? დიახ, დღეს თქვენმა კოლეგებმა ძალიან ბევრმა დამისვა კითხვა ამასთან დაკავშირებით, რაღაც განცდა და მოლოდინი იყო, თითქოს მე რაღაცა გადარწმუნება უნდა მე ცდილობა უნდა ყოფილიყო ჩემი მხრიდან, რომ რაღაცა მსგავს თემებზე საუბარი საერთოდ აქტუალურია. საერთოდ შეეხები ხართ ამ თემას. ცნობილია
Ара, Никас позиция, ცნობილია ამასთან დაკავშირებით და ну რაღაცა ზოგადი ხასიათით საუბარი, რომ რაღაცა ნიკამ შეწყალებაზე მიმართოს ან არ მიმართოს ან ამასთან დაკავშირებით საერთოდ საუბარი არ ყოფილა, შემიძლია გითხრათ დადასტურებით, არანაირი საუბარი ამაზე არ ქონია, რომ ან მე ჩემი მხრიდან რაღაცა ყოფილიყო, რომ რაღაცა აბა იქნება ნიკა, არაფერ მსგავსი ამბავი. ძალიან დიდი მადლობა, ლევან სამუშია, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.